თქვენ გაქვთ გაკოული ინფორმაცია ამ თემასთან დაკავშირებით და გისმენთ თავით რომ წარმოგვიდგინოთ სახელი. მოგესალმებით, სოფო ჯაპანიძე, სოლიდარობის სერის გამოძიება პროკავშირის თავმჯდომარე. ფონტერა არის კომპანია, ამერიკული კომპანია, რომელიც დაახლოებით 30 წელიწად მეტი არის უკვე ევროპის წყაროში. მანამდეც აზერბაიჯანში ცხოვრობდნენ, მაგრამ აზერბაიჯანი თავად გააგდოთ, მარტო და შერჩათ ხელში საქართველო, რომელიც ჩვენი მარაგი არის ძალიან ცოტა, ანუ რო ვთქვა, რომ მოგებას დიდ ვერ გადიოდნენ, იმდენად როგორც უნდოდათ. 2015-16-ში გამოაცხადეს, რომ ძალიან დიდი მარაგი იპოვეს დედოფლის წყაროში და აპირებდნენ დიდი ინვესტიცია, რომ ჩადონ, რომ რეალიზება გააკეთონ ამ ის რა ქვია გაზის და მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ეს ვერ გააკეთეს და არც მე მგონი ვერც გააკეთეთ, იმიტომ რომ რეალურად თუ იყო ეს მარაგი ყოველთვის იყო კითხვის ნიშნი ქვეშ. ეს როგორც ჩანს, მე ეს განცხადება გააკეთეს, რომ მე თავიანთი ლონდონის ბირჟაზე აქვს თავიანთი ის რა ქვია აქციები, რომ გაეზადა ფასი ხელოვნურად ამ დეკლარაციების შემდეგ, რომ ამ ხელა მარაგი იპოვეს. ჩვენ ყველას გვეუბნებოდნენ, რომ ეხლა გვექნება დამოუკიდებელი ენერგო მარაგი და რუსეთთან აღარ გვჭირდება კავშირი და პირიქით ექსპორტზე გავიტანდით, მაგრამ რეალურად ვერასოდეს ვერ მოხდა და რომ დავაკვირდით ამ კომპანიას 30 წელიწადი, ვერაფერი ვერ გვანახა რეალურად რომ რამე იპოვეს ან შეეძლოთ ინვესტიცია იმდენად, რომ არც ჩადეს, რომელიც იყო საჭირო, რომ ოდესმე ჩვენ ქონოდა ექსპორტზე გაგვეტანა მარაგი. და ამიტომაც კრიზისში არის, 2 წლის წინ უკვე დაიწყო კრიზისი, გააგდეს ლონდონის ბირჟიდან 1 წლის წინ და მე 2 წელი გავიდა, რაც შრომელები ამბობენ, რომ დაახლოებით ყოველ 4 თვეში, 5 თვეში ხანდახან ჩაგვიცხადა 1 თვის ხელფასს, მაგრამ ვერ გაიგეს ბოლომდე, რომ ეგონათ, რომ აი როგორ შეიძლება ამ ხელა კომპანია და არ გადაუხედოს ხელფასს, მაგრამ ბოლომდე არ ჯეროდათ. და მიხვდნენ უკვე ოქტომბერში 2019 წელს, ეს კომპანიის არანაირი არც აპირებდა, როდესმე გადაიხადა მათი ხელფასი, უკვე 11 თვე ჰქონდა დავალიანება და როცა დაიწყეს აქციები და მივიდნენ ჯერ ამერიკის საელჩოს წინ, იყო პირველი აქცია და მთავრობის წინ, არაფერი არ მოყვა ამას. მე ნოემბერში პირიქით უთხრეს, რომ თქვენო ყველას გაგათავისუფლებთ, ამიტომ ყველა დაკარგა სამუშაო ადგილი იმის მაგივრად, რომ აიღოთ ხალხასები. გაგრძელება რა იქნება? ანუ რას აპირებს ეს 92 თანამშრომელი და როგორც ვთქვით, ანუ არბიტრაჟში არის წასული, ხო? ანუ ორ შესაძლებელიც არის, ასე ვთქვით, როგორც გაზის და ნავთობის კორპორაციის მხრიდან წავიდა არბიტრაჟში საქმე, ასევე საპასუხო შეიტანა შემდეგ თვითონ ფრონტერამ. ანუ თანამშრომლების კუთხით, ანუ დასამართლებრივი დავა შეიძლება რა დაიწყოს? ეს თქვენ სამი მოთხოვნა გქონდათ. ხო, აი ეს მოთხოვნებიც რომ ჩავიწვით, ვითხრათ. და ასევე აი კონგრესმენებსაც რომ შევაფოთ, კონგრესმენის წერილში იყო სწორედ ფრონტერაზე საუბარი, დანეკრიტიკულ წერილში, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა. კი, ფრონტერას აქვს ძალიან ძლიერი კავშირები ამერიკის პოლიტიკოსებთან. მას ბევრი 150,000 დოლარი მე მგონი აქვს დაახლოებით სხვადასხვა პოლიტიკოსის კამპანიის დროს მიცემული. მალენი ოლსონი და ბაბინი, ვინც განცხადება გააკეთა და ზუსტად მიუთითა ფრონტერას თემა აღხსენას, ყველას ქონდა ფული აღებული, ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი, აი როგორ ვთქვათ, დაქირავება არის პოლიტიკოსების. ანუ ეს ჯერთით სამართლიანია, იმიტომ რომ დემოკრატიაზე რო საუბრობენ და მე ისავერთე თავით კომპანიას ჩვენთვის უკვე რომელი ყველას უნდა კიჭვის ქვეშ დავაყეროთ, რატომ ამბობენ ამას. და რეალურად ფრონტერას როგორც ჩანს უნდათ რო რაც მარაგი ჰქონდათ იქ დაგროვილი, უნდათ მისი გატანა, მაგრამ არავის არ ჯერა რომ ამას გაიტანენ და იგენ და მეორე დაუბრუნებენ შრომელებს ხელფას. მარტო გამოსავალი არის მასლა, მთავრობა რომ ჩაერიოს იმ ხრივ, რომ გადაუხატოს ამ ხალხს ხელფასი, როგორც მოხდა ტყიბულში, იმიტომ რომ კომპანიას არც აქვს ნებისყოფა და არც უნდა, არც რესურსიც აღება გააჩნია, რომ გადაუხატოს. თან რამოდენიმე სარჩელი არის სხვა კომპანიების ეწვის ამ ფრონტერას, არა მხოლოდ
მთავრობა. Მაგრამ როგორც ჩანს, მთავრობას დიდად არ აწუხებდა ეს თემა, სანამ არ დაიწყეს აქტიურად თანამშრომლობა, უკვე ჩვენთან თანამშრომლობა ეზოკრისტ წყაროს მუშებმა. Თვითონ შუმად რაღაცა მიმდინარეობდა, უკვე რამოდენიმე წელი რაღაც იაზური წერილები იყო ხომ ხან ფონტერას ის რა ქვია დირექტორი წერდა ხომ ხან კალაძე და ასე შემდეგ, ეს იყო საჯარო, მაგრამ რეალურად არავინ არ უთხრა თავრომ არ არ გააქტიულა მუშები, რომ ეს შენი კომპანია თავიჭური იყოს, ან ჩვენთან მათთან დავა არაფერი, არაფერი არ უთხრა და ესე დარჩნენ 1918 შრომელი ესე ხაფასის გარეშე და ჩვენ ვითხოვთ რომ ეს კომპანია ჯერ უნდა წავიდეს, იმიტომ რომ არაფერი არ ჩვენებია რომ შეუძლია ნორმალურად აქტიურობა. მეორე, მოვიდეს ისეთი კომპანია, რომელიც დაიცავს შრომელების უფლებებს და ის და რა ყველას ვინც აქ დავალიანება, რომ სახელმწიფომ რამენად აუნდა სწავლოს მათი ხალხასა. დაახლოებით ეს ჩვენი თავად მოთხოვნები და მათ და მეც კიდე დავამატებ, რომ დამოუკიდებელ პროკავშირს შეიქმნას ფონტერას თანამშრომლების ეხლა ყოფილ თანამშრომლების თვის. ამ თვითონ აიჩიან, ამაზეც მინდა რომ ზაზას გადავსე, რომ მეtildeლაპარაკებს უნდა და დაგომარი ნიშნავ დამოუკიდებელ პროკავშირი და არა რომელიც თავრობის დანიშნული პროკავშირი, როგორც ხშირად არის ხოლმე საქართველოს. მოგესალმებით, გარბაკაძესაზა ერთ 2013-ის დამფუძნებელი და დამოუკიდებელი პროკავშირის გაერთიანების თავმჯდომარე. ამ კუთხით, რაც შეეხება მეtildeლაპარაკებს უფრო პროკავშირული კუთხით, ეს ადამიანები, შრომილები, ფრონტერას დასაქმებულები, დამკავშირდნენ სოლიდარობის ქსელს, თავის დახმარება. ჩავიდა სოლიდარობის ქსელი ბეკანაცუშვილთან ერთად და მოუკიდებელი დეპუტატი გახლავთ, იცნობ. ანუ შეხვდა ეს შრომელთა წარმომადგენლებს და სოლიდარობის ქსელი, სადაც უკვე ფაქტიურად ამ ადამიანებმა დააკვალიანეს როგორ და მოქცეული ხარ ეს შრომელები და ეს შეიყურა დედოფლისწყაროს გამგებელმა. ეს შრომელები ფაქტიურად დააკავშირა გაერთიანებული პროფესიების წარმომადგენლებს, პეტრიაშვილს, შეხვედრა მოუწყო მათთან და ანუ მე რას მინდა ხაზი გაუსვა, რა როდესაც სახელმწიფო ერევა რაღაც შრომელების მიმართულების პრობლემის მოგვარებაში და იმასთან ჩაყავს პროფკავშირი, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ არჩევანს აგუტოვებს ამ ადამიანებს იმისა, რომ რომელ პროფკავშირთან მივიდეს ეს დასაქმებული ხალხი და რომელ პროფკავშირთან ითანამშრომლოს. ფაქტიურად მოხდა ისე, რომ სახელმწიფო არის ჩარეული იმ კუთხით, კუთხითაც ამ ადამიანების ასე თქვა წყალებში პრობლემის მოგვარებაში, რომ იქ ჩაიყვანა გაერთიანებული პროფკავშირები, რომლებიც ეხლა შეუფნეს იქ პროფკავშირი ასე თქვა ამ ადამიანებს და წაგებულ ბრძოლას აღვიქვა ჩვენ, იმიტომ რომ თვითონ სახელმწიფო არღვევს დღეს, სახელმწიფო სამსახურები დღეს დასაქმებულ თავიანთან დასაქმებულ ადამიანების უფლებებს, ანუ შეგახსენებთ სოციალურ მუშაკთა მდგომარეობას, სახელმწიფომ თავისივე თანამშრომლები გაათავისუფლა და ამ დროს თვითონ სახელმწიფო ცდილობს ფრონტერას კუთხით, რომ დაიცვას მშრომელები, რაღაცა ეს არის ნონსენსი, ეს რაღაცა ფიქრობა შეიძლება და ადამიანებს იქ ფაქტიურად უფლება მოუსპეს იმისა, იქ დასაქმებულებს, რომ ითანამშრომლონ იმათთან, მისთანაც უნდა და პირდაპირ ვიდიდებები მივიდა ამ მშრომელებთან, რომ არ ითანამშრომლონ დამოუკიდებელ დეპუტატებთან, არ ითანამშრომლონ დამოუკიდებელ პროფკავშირებთან, ჩვენ მოგიგვარებთ პრობლემებს. აი ეს ერთი კიდე დიდი პრობლემა სახელმწიფოს მხრიდან უხეში ჩარევისა ამ ადამიანების სურვილის წინააღმდეგ. ამის მიმართულებით ჩვენ კონსულტაციებში გავავლით, როგორ რაღაც უნდა დავეგმოთ ღონისძიება, რასაც თქვენ აუცილებლად შეგეთქვით თუ ყოველის მიზანს. როგორც ვთქვი, ვალ ჩამოდიან ეს ადამიანები თბილისში. აქვთ აქცია ფონტერას სათაო ოფისთან. თუ იქნებით თქვენ სამ აქციაზე, თუ შეუერთდებით და ისიც რომ გითხრათ, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია დაახლოებით რამდენია ოდენობა იმ თანხის, რომელიც აქ გადასახდელი კომპანიას? მაგასთან დაკავშირებით ზუსტი ციფრი არ ვიცი, რაღაც უფრო დაახლოებით 700 ლარი იყო, რომ თქვა საშუალო ხელფასი და გამრავლეს 84-ზე, მაგრამ ის კიდე 8 თანამშრომელი იყო, გეოლოგები და უამრავი. მაგრამ არის 8 თანამშრომელი, რომელიც ძალიან მაღალი ხალხასები აქვს, ანუ არც ვიცი ინტერვიუებია, რომელიც არ არის 14 თვე აღებული. იმიტომ თან ხაზეც არ არის, რომ თქვა ეხლა რამდენი თუ ქონდა კონტრას, ეხლა თქვა არის, შეიძლება ამის გადახდა თუ
უნდა კომპანიას, მაგრამ მე ვერ ხედავ რეალურად კომპანიას უნდა რომ გადაიხადოს, იმიტომ რომ არაფერი არაჩვენა აქამდე, რომ იმედი რომ მოგწეს, მივხედავთ იმისა ყველა გაყარა. გააკეთე სამუშაო ადგილი და როგორც კი გამოხატეს პროტესტი. მოდელაციაზე შეგაყობინებთ, ახლა ალბათ ვიქნებით, იმიტომ რომ იქ არიან ადამიანები, რომლებსაც აქვს დღემდე ჩვენთან კონსულტაციები, ჩვენთან უნდა დასაკმაყოფილებელი ოპტიმიზაცია, ანუ როგორც აღნიშნე, რაღაც ეწოლები არის მათთან დაკავშირებით, გაერთიანებულ კავშირებთან თანამშრომლონ. თუმცა მე მინდა ერთ რამის გაუშვა ხაზი ზოგადად რა, რომ სახელმწიფოს ჩარევა ამ კუთხით, რაღაც რაც თქვი და ისე გავიმეორებ მიმართულებით, რომ არ არის ასე ვთქვათ ადამიანებისთვის, მშრომელებისთვის მომგებიანი. ჩვენ გვაქვს დღეს ის ტენდენცია ქვეყანაში, რომ ნებისმიერი კუთხით დამსაქმებლები, დასაქმებულების მშრომელი ადამიანების უფლებებს არ მოვლენ და ამის მერე უნებიან, რომ მე ავარგვია კი ბატონო წამდნენ სასამართლოში და რა ხდება სასამართლოში. არის სამწლიანი, ოთხწლიანი და დაუსრულებელი დავები, ფაქტიურად სასამართლო სისტემა ამ მიმართულებით არის ძალიან მოუქნელი და ამ ადამიანებს, ვინც ასე ვთქვათ, დასაქმებულები არიან და რაღაც პრობლემები შეექმნათ, სასამართლოში იმედი საერთოდ აღარ აქვთ. ფაქტიურად რჩება ამ ადამიანებს პროტესტის გამოხატვის უფლებად კოლეგის, რომ აქცია მოაწყოს. ეს აქცია რამდენად მოგებიანი იქნება იმ შემთხვევაში, როცა სახელმწიფოს თხოვს ადამიანი რაღაცას, რომ შენ დამეხმარე და ამ სახელმწიფო არის ის ასე ვთქვათ კანონის დამღობი. ცოტა ესეთი სიტუაცია იქნება, ამიტომ მაკუთხით რაც შეეხება, კიდევ ბევრი კონსულტაციებია ჩვენ შრომის კანონის ცვლილებებშიც გვაქვს, ასე ვთქვათ, პროექტი შეტანილი სასამართლო დავები ამ მიმართულებით სამთვეში დასრულდეს, რაც იქნება მივახციოთ ამ შედეგსაც, ერთ სიტყვით ძალიან ცუდი მიმართულება ამ დროს სახელმწიფოს ჩარევა ადამიანების შრომელების დაცვის კუთხით, როცა თვითონ მეურღვევენ ამ ადამიანების შრომის უფლებებს. Ასევე თქვენ ერთხელ შეხედავთ გაერთიანებულ კავშირების ამიტომ ადამიანებს იქ არჩევანის უფლება აქვთ. დღეს ვისთან თანამშრომლობ, გესმით? სახელმწიფო მივიდა და უთხრა, რომ მაგათ თავი დაანებენ ჩვენზე და დამოუკიდებელ ექანაცუშვილზე, რომელიც აქტიურად იყო ჩართული და ძალიან დიდი წვლილი აქვს მიღებული ამ საქმეში, რომ რაღაც გამოჯობესდეს მაკუთხით და რეალურად შეახვედრა სახელმწიფომ პეტრიაშვილის პროფკავშირს ეს ადამიანები და უთხრა, რომ შეეშვით იმათ, ჩვენ მომგვარებთ საქმეს და ამ კუთხით ამ ნაწილში ვსაუბრობ, არჩევანის უფლება უნდა მიცეს ადამიანს, მე არ ვიძახე, რომ კინა თუ არა ჩვენ გამოვიდნენ. ხოლმე არჩევანის უფლება მიცეს, თავიდან იყვნენ ეს ადამიანები ჩვენთან, როცა შეიტყვეს, რომ ეს ადამიანები დანაშაულები ჩვენთან, ამის მერე მოხდა ჩარევა და იმ პროფკავშირის ჩაყვანა. ანუ ახლა თქვენ აღარ გაქვთ კომუნიკაცია ამ ადამიანებთან? ჩვენ როგორ არ მოგვს კომუნიკაცია და ზუსტად ეს არის საქმე, რომ ის ადამიანები ასე ვთქვათ, იატაკ ქვეშ ამობენ იმას, რომ ჩვენ თქვენთან ერთად გვინდოდა, მაგრამ მოხდა ასეთი რამე და რაღაც არჩევანის უფლება არ აქვს, მაგას ვსაუბრობ ზუსტად. ხვალინდელი აქცია იმ პროფკავშირების დაგეგმელია? თქვენ არის ნაციონალური არა ჩვენ თვითონ დასაქმებლობის დაგეგმილია ამ პროფკავშირი ჩვენ პირადად ისამი მოთხოვნა, რაც თქვენ გააჟღერეთ, ანუ ეს იყო თავდაპირველად და დავუშვათ იმ თანამშრომლებმა, რაც წამოყენეს, ახ შეიცვალა ეს მოთხოვნები და უშვათ ამ პროფკავშირთან ეხოვის და ეს თანამშრომლობები. ანუ იგივე რეალურად ეს აქციაც არის, რომ გავგება, იმიტომ რომ უკვე ყველაფერი რაც შეიძლება მოხდეს მიმდინარეობს, ანუ არის უკვე არბიტრაჟი საქმე, ველოდებით მას პასუხს, სახელმწიფო წესით იდებს პასუხისგებლობას და გადაუხდის რაღაც დავალებებს, ანუ ყველაფერი უკვე ხდება როგორც უნდა იყოს, ანუ ამ აქციის აზრიც არ ვიცი ზუსტად. ამ ადამიანებს იყენებენ რაღაც პოლიტიკური ნიშნით, თუ გაქვთ ინფორმაცია და გეკნებათ, და გაერთიანებული პროფკავშირებმა გააკეთეს განცხადება, რომ პოლიტიკურ პარტიაში წევიანდებიან, თორსტები ხალხის პარტიაში. ანუ ჩვენი აზრით სახელმწიფოსაც აწყობს ეს ვარიანტი, რომ პოლიტიკურად გამოიყენოს ასე ვთქვათ ეს პროფკავშირი, როგორც ასე ვთქვათ თავისი მხარდამჭერი, და რომელიც არის ფაქტიურად სახელმწიფოს და დასაქმებულების ინტერესების დამსაქმებელის ინტერესების გამტარებელი, ხშირ შემთხვევაში რაც გვაქვს დღეს მოცემულობა, ვიდრე დასაქმებულების, რაც პროფკავშირის პირდაპირ მოვალეობა,
არ არის ჩართული ისე დასაქმებულების მხრივ კუთხე კაცოში, ვიდრე პირიქით უფრო ჩანს. ამიტომ მაგას ვამბობთ, რომ სახელმწიფოს შარევა უკვე ამ სიტუაციაში ამ ხალხის გამოყენება რაღაც კუთხით თავის და ბოშინის თანამშრომლობის სასარგებლოდ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. და კიდევ ვიტყვია ბოლოს, რომ ეხლა თქვენ ის არის საქართველოში მეტი ერთად გამოძიება, მე ვერ ხედავ რომ რეალურად ხდება. ფონტერას გამოძიება, ორი კომპანია ერთად, მალი ისტორია, ძალიან კავშირები და თავების ბურთს და ის რომ ეს ხელშეკრულება რაც თავებასთან დაგვრ. არის საიტი. ეს რა არის ხელშეკრულებაში არც ვიცით, რა ვალდებულება აქვს დაკისრებული სახელმწიფოს. და ესეც ყველაზე პრობლემური იმიტომ რომ კომერციულ საიტებს საკვაკრებია კანონი რომელიც ყოველთვის იცავს ესეც საშინაო ხელშეკრულებას. ამაზეც მართლა რეალურად ვერ ხედავ რომ ვიღაცა რაღაც გამოძიებაში არიან აკეთებს. ერთი ვიცი რომ პირიქით აი იმუშრენოვანი მედიასთან მეკავშირი და ისინი არიან რომელიც ცდილობენ ამის გამოთხოვას და გამოკეთებას ასე ვთქვათ გამოძიებას. და გიჩვენებთ ვიცი არ მეტია რომ თქვათ დაიწყეთ კარკაი ძალიან ბევრი თემა არის ამ სიტუაციაში ყველა დამნაშავე ვიტყოდი და არ გიჩვენებთ რომ თქვათ გააძლოთ ამისი გამოძიება და შეიძლება გამომეტეთ ამას უნაშუკე ერთ მომენტესთან მიგოსებდათ არის რეკორდების დამოუკიდებელი პროგოში რომელსაც გაფიცვა წარმო ივნისის თვეში კოლექტიური ხელშეკრულება დაგვირკვია კომპანიამ არა იმიტომ რომ რაიმე უბრალოდ რესურსი არ ქონდა თანხის რეგულის ხო წელთანამსახურების შეწყვეტასთან დაკავშირებით პრინციპულად გააკეთა ეს და წეღანა თქვი დიგვიტით ამ წამწამით სასამართლოში დაგვირკვეოთ და ვიდაოთ და ეს პროცესი აუცილებლად გააგებინებთ გადაინაცვლეს სამთავრობო სასამართლოში და შეიძლება ისე არ არის გამორიცხული რაღაც კაფიცის კუთხითაც ფიქრობთ უკვე ამ ადამიანებმა ისეთ პირობებში ანუ თავის მშობლების პირობები დაარღვა ეს იმიტომ რომ პრინციპი ქონდათ ასეთი და არა იმიტომ რომ თანხა არ ქონდათ ჩაერიცხა და არ არის გამორიცხული აქციები დაიწყოთ ან შეიძლება გაფიცვებით გავაკაფიცოთ შევაწყოთ კომპანიის მენეჯმენტის გათავისუფლებასთან დაკავშირებით და მოვიდეს ესეთი ხელმძღვანელობა რომელიც რეალურად ზრუნავს ადამიანებზეც და ზოგადად ინფრასტრუქტურაზეც ამასთან დაკავშირებით შეგანთქმულებთ პროგრამის მოვალში